სამოქალაქო საზოგადოების კვლევისა და განვითარების ცენტრის ორგანიზებით თელავში ფსიქოლოგმა ლევან ზარდალიშვილმა საჯარო ლექცია ჩაატარა თემაზე კომუნიკაციების ფსიქოლოგია. შეხვედრა თელავის მუნიციპალიტეტში ადვოკატირების საშუალებით მოქალაქეთა ჩართულობის ხელშეწყობა ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხების გადაწყვეტის საქმეში პროექტის ფარგლებში ჩატარდა. აღნიშნული პროექტი, რომელიც სოფლებში საინფორმაციო შეხვედრების ჩატარებას ითვალისწინებს, აღმოსავლეთ-დასავლეთის ინსტიტუტის ჯიპაკის მხარდაჭერით 2012 წლის 1 სექტემბერს დაიწყო და 2013 წლის 30 აპრილს დასრულდება. Ეს ლექცია არის ზოგადი, ხო, გესმით, რომ 2 საათში შეუძლებელია ამ თემების პრაქტიკულად შეიძლება ერთ-ერთი, რასაც მივახციოთ, რომ გაუჩინოთ ინტერესი, მაგრამ თუ ვინმე შემდეგ დაინტერესდება, ჩვენ პრინციპში ვზათვართ, რომ პერიოდულად ჩამოვიდეთ ხოლმე და შემდეგ ეს ამ ლექციებს მივცეთ ისეთი სახე, რომ ეს მართლაც შეძლონ პრაქტიკულად ამის გამოყენება. ამის მიზანი გახლავთ ის, რომ რაღაცნაირად ვეცადოთ, გავაკეთოთ ისე, რომ მომავალში არასოდეს აღარ მოხდეს, თქვა, არ შეიქმნას ის პრობლემები, რომლებიც იქნება ხოლმე. ჟესტიკულაციას, იმ მიმიკებს, იმ მიღებას, შეხვედრას, გასტუმრებას, დამშვიდობებას, ამ ყველაფერს დიდი გამოყენება, დიდი როლი ეკისრება ცხოვრებაში. აი ჩვენ ავარცეთ ყურადღებას, მაგრამ ამ ლექციების შემდეგ თითოეულ ნიუანსს იმ ხელ მნიშვნელობა აქვს, რომ შეიძლება ამით ადამიანის შენდანი დამოკიდებულებას გამოიცნო.